საქართველოს პრემიერ-მინისტრი რუსეთის ფედერაციის უმაღლეს ხელისუფლებას მიმართავს, რაზე საუბრობს გიორგი კვირიკაშვილი. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი ბრიუსელში გიორგი მარგველაშვილის ოფიციალური შეხვედრები. თემილან მაჩალიკაშვილის ცხედარზე ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნა დღეს გახდება ცნობილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ბაშიაძე წარმოგიდგენთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი რუსეთის ფედერაციის უმაღლეს ხელისუფლებას მიმართავს ორი ქვეყნის ურთიერთობების მოსაგვარებლად დაარსებული რთული ვითარების დასაძლევად ერთობლივი ნაბიჯები გადაიდგას. მიმდინარე წლის აგვისტოში 2008 წლის ომიდან 10 წელი შესრულდება. ამ დრამატულმა მოვლენამ ღრმა კვალი დატოვა ქართველი ხალხის ცნობიერებასა და საქართველოს-რუსეთს შორის ურთიერთობებში. გაწყვეტილია დიპლომატიური კავშირები. მოსკოვის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის აღიარებამ ფაქტობრივად შიხში მოაქცია ნორმალური სახელმწიფოთა შორისი ურთიერთობის დამყარების პერსპექტივა, აცხადებს პრემიერი. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ამჟამად არის არჩევანი ურთიერთბრალდებები და მწვავე განცხადებები ან გონივრული ნაბიჯები ურთიერთობების მოსაგვარებლად. ჩვენ ადრეს განვაცხადეთ და კვლავ ვადასტურებთ, რომ დაინტერესებულნი ვართ მივაღწიოთ რეალურ პროგრესს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების პროცესში, რისთვისაც დავადასტურეთ ჩემი პირადი ჩართვის მზაობა. მზად ვართ ასევე პირდაპირი დიალოგისთვის აფხაზებთან და ოსებთან და მისასალმებელი იქნებოდა ამ თვალსაზრისით რუსეთის მხარის რეალური კონსტრუქციული მიდგომა. პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში შესაძლებლად მიგვაჩნია სხვა გონივრული ნაბიჯების გადადგმაც. სამწუხაროდ დღეს რთული რეალობის წინაშე ვდგავართ. ორმხრივი სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები აღვადგინეთ, მაგრამ ტრაგიკული მოვლენების ჯაჭვი დღესაც გრძელდება. ეს ძირს უთხრის ქართულ-რუსულ ურთიერთობათა მოწესრიგების პერსპექტივას. ამის ბოლო ტრაგიკული მაგალითია ორი კვირის წინ ცხინვალში გაურკვეველ ვითარებაში ჩვენი მოქალაქის არჩილ ტატუნაშვილის სიკვდილი, რომლის ხედრის გადმოცემაც კი მიუხედავად საქართველოს ხელისუფლების, კათოლიკოს პატრიარქისა და საერთაშორისო თანამეგობრობის არაერთი მცდელობისა, აქამდე ვერ მოხერხდა ოჯახისთვის. მივმართავ რუსეთის ფედერაციის უმაღლეს ხელისუფლებას, რათა დღევანდელი დღისა და მომავალი თაობების წინაშე პასუხისმგებლობის გაცნობიერებით გადავდგათ ერთობლივი ნაბიჯი აღნიშნული რთული ვითარების დასაძლევად. პრემიერის მიმართვასთან დაკავშირებით პირველი შეფასებები უკვე გაკეთდა. პოზიცია დააფიქსირეს როგორც მმართველი გუნდის, ისე ოპოზიციის წარმომადგენლებმა. შორენა ხვიჩია განავრცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. შორენა, გისმენთ. ეს იყო რთული ნაბიჯი, რომელიც აუცილებლად უნდა გადადგმულიყო და ეს აუცილებლად მოიტანს შედეგს და რეაქციას რუსეთის მხრიდან. ეს განცხადება ეკუთვნის რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში პრემიერ-მინისტრის სპეციალურ წარმომადგენელს. საგარეო საქმეთა მინისტრმაც ისაუბრა პრემიერის განცხადებაზე და როგორც ჯანელიძე ამბობს, ერთ-ერთი მთავარი გზავნილი, რაც არის ამ განცხადებაში გახლავთ ის, რომ ძალიან კონკრეტული მიზნებისთვის, ძალიან კონკრეტული გზებია წარმოჩენილი პრემიერ-მინისტრის მხრიდან. ეს არის პასუხისგებლობით ახსავსე ლიდერის განცხადება, რომელმაც გამოიარა გარკვეული მნიშვნელოვანი შეფასებითი პროცესი, ანალიტიკური პროცესი და ფიქრობ, სწორედ ეს ის მიდგომაა, რაზედაც საერთაშორისო თანამეგობრობა დღეს აკეთებს აქცენტს ომის შემდეგ, სამწუხარო დანაკარგების შემდეგ, ტრაგიკული მოვლენების შემდეგ ეს ურთიერთობა რასაკვირველია აღარ განვითარებულა. თუმცა ეს არ არის რასაკვირველია მოლოდინი იმისა, რომ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობა იქნება და ესეთი მოლოდინები ვიღაცებს გააჩნიათ. ეს არის მხარეებს შორის ურთიერთობა იმ საპასუხისმგებლო საკითხებზე, რასაც ქვია ჩვენი მომავალი თაობების ბედი. ან რთული, მაგრამ საჭირო ნაბიჯით მან რუსეთის მხარეს შეთავაზა არამხოლოდ ტატუნაშვილის ძალიან რთული საკითხის მოგვარება, არამედ ისაუბრა იმ შესაძლო საკითხებზე, რომლებმაც შეიძლება გამოიყვანონ მოჯადოებული წრიდან ქართულ-რუსული ურთიერთობები. მან ისაუბრა ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების დონის აწევაზე და დაადასტურა თავის მზაობა ამაში მონაწილეობისა. ტატუნაშვილის საკითხთან დაკავშირებით მოახდინეთ საერთაშორისო საზოგადოების მაქსიმალური მობილიზება და დაფიქსირდა ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის მხრიდან შესაბამისი პოზიციები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ ფორმატში
სადაც ჩვენ ვეძებთ გამოსავალს კონფლიქტის დარეგულირებისთვის ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებში. ჩვენ შევძლოთ ამ გამოსავლის მოძებნა, რუსეთმა უპასუხოს ამ საერთაშორისო საზოგადოების მოთხოვნას და საერთაშორისო სამართლის, საერთაშორისო პრინციპების შესაბამისად მოძებნილ იქნას შესაბამისი გამოსავალი. ყველა საერთაშორისო ფორმატში, როგორც მთავრობის წარმომადგენლებმა, ასევე პარლამენტის და საპარლამენტო დელეგაციებმა სრულად მივაწოდეთ ინფორმაცია და გავაკეთეთ ყველაფერი იმისათვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობამ გააკეთოს ამაზე შესაბამისი რეაქცია. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რაც ჩვენს ხელთ არის, რომ ცხედარი დროულად განმოეცეს ოჯახს, თუმცა როგორც ხელისუფლებას და საზოგადოებას, ასევე რა თქმა უნდა, არჩილ ტატუნაშვილის ოჯახსაც კარგად ესმის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე კონტროლს ახორციელებს რუსეთის ფედერაცია და პასუხისმგებლობა მომხდარზე სწორედ მას ეკისრება. დღეს ვხედავთ არათანამიმდევრულობას. ტატუნაშვილის მკვლელობის შემდეგ გარკვეულწილად ცდილობს მთავრობა საერთაშორისო ყურადღების მობილიზაციას. მაშინ როცა 4-ზე მკვლელობის შემდეგ ფაქტიურად ამ მიმართულებით ბევრი არაფერი გაუკეთებია. ჩვენ გვჭირდება მშვიდობიანი, მაგრამ თანმიმდევრული პოლიტიკა და ცხადია, რომ ასეთი მიმართვებით პრობლემა ვერ გადაწყდება. მთავრობას უნდა ქულების ჩაწერა, ეკლესიას უნდა ქულების ჩაწერა, აგერ რომელიღაც ოპოზიციის პარტია დადის და უნდა ქულების ჩაწერა და სპეკულირებენ გარდაცვლილი ადამიანებით. ნუ ვატყუებთ, რომ ეს მოხდება დღეს, ხვალ ან ზეგ. რომ არ მოხდება, ეს არ არის საქართველოს ბრალი, არც საქართველოს ხელისუფლების ბრალი, ეს არის პირდაპირ რუსეთის დანაშაული, მაგრამ ესაც მთავრობა წინსრებად აცხადებს, რომ ტატუნაშვილის ხდარია თვალდაზე იქნება გადმოცემული, ეს ნიშნავს, რომ აი რა კარგად მუშაობდა, მოდით დაგვაფასეთ. დავანებოთ აი ამ ცხედრით სპეკულირებას თავი ყველამ. ჩავთვალოთ საერთაშორისო ორგანიზაციები და მაქსიმალური ზეწოლა უნდა მოახდინოთ რუსეთს. რაც შეეხება დეპუტატებს ამ თემის კომენტირებისას საუბრობენ საკუთარ პასუხისმგებლობაზე, როგორც კანონმდებლობის პასუხისმგებლობაზე და ამბობენ, რომ რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს ერთიანი დოკუმენტის შემუშავება, ერთიანი რეზოლუციის მიღება, როგორც იცით რეზოლუციის პროექტზე მიმდინარეობს მსჯელობა და კონსულტაციები, ეს რამდენიმე დღის წინ დაიწყო, დღესაც გაიმართება და როგორც უმრავლესობაში ამბობენ, მცირე ხანში პარლამენტი მიიღებს ერთიან რეზოლუციის პროექტს. მადლობ შორენა ხვიჩია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ტატუნაშვილის საქმესთან დაკავშირებით პარლამენტი რეზოლუციის პროექტზე განაგრძობს მუშაობას, როგორც დეპუტატები ამბობენ, კონსულტაციები გრძელდება, მათ შორის საგარეო საქმეთა სამინისტროსთანაც. შეთანხმდება თუ არა ერთიან პროექტზე უმრავლესობა და ოპოზიცია, ეს უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. ამ მიმართულებით გენერაცია გაზრდილი. უნდათ რომ იყოს ერთი ძლიერი რეზოლუცია. ჩვენც მიგვაჩნია, რომ ეს არის სწორი მიდგომა. ოღონდ რა თქმა უნდა, ძლიერი რეზოლუცია გულისხმობს, რომ მასში უნდა იყოს შესული 4-ზე ტატუნაშვილის სია. წინამორბედი შემთხვევაში რეზოლუცია ძლიერი არ იქნება. მარტო განცხადება და პოლიტიკური შეფასება რეზოლუციას ძლიერს არ ქმნის. უმრავლესობა ქმნის ილუზიას თითქოს და ამის მიზეზი ყოფილიყოს მოლაპარაკება ოპოზიციასთან, უმცირესობასთან და დღემდე არ არის რაღაცა შეთანხმებული. ეს არის ტყუილი. მცირე დრო დასჭირდება იმას, რომ საბოლოო ტექსტი ჩვენ კომიტეტზე კენჭისყრისთვის გამოვიტანოთ. პარლამენტი რა თქმა უნდა მიიღებს პრინციპულ რეზოლუციას, სადაც ჩვენ არ მხოლოდ შეფასებებს, არამედ კონკრეტულ ქმედებებსაც მოვითხოვთ. ეს არის გამოძიების ჩატარება, ეს არის საერთაშორისო მექანიზმების დაშვება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ჩვენ კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ კონსულტაციებს, გვექნება კონსულტაციები ამ საკითხზეც, ისევე როგორც გვაქვს სხვა საკითხზე პარლამენტში. არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენების საკითხს საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები გამოეხმაურნენ. განცხადებები გააკეთეს საფრანგეთისა და ნიდერლანდების ელჩებმა. ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში მომხდარი ფაქტი, რომელსაც არჩილ ტატუნაშვილი ემსხვერპლა, ძალიან სერიოზული ინციდენტია. ყველა, ვისაც ეს საკითხი აშფოთებს და ადარდებს, აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე ეს პრობლემა გადაიჭრას. ტატუნაშვილის ცხედარი მის ოჯახს გადაეცეს. ძალიან შემაშფოთებელია, რომ ადამიანები დააკავეს და ერთ-ერთი მათგანი დაიღუპა. გამოძიების შედეგები არ არის გამჭვირვალე. შეხვედრა გაიმართა ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმების ფარგლებში. წავიკითხო, რომ დე-ფაქტო ხელისუფლებამ უნდა გაავრცელოს ყველა ინფორმაცია და გადასცეს ოჯახს მოკლურის ცხედარი 2 კვირის ვადაში. ყველაფერი გაკეთება იმის გასაგებად, თუ რა მოხდა რეალურად.
ერთობა დაამარცხებს რუსულ ოკუპაციას ამ ლოზუნგით ოპოზიციური პარტიების ახალგაზრდულმა ორგანიზაციებმა არასამთავრობოებთან ერთად აქცია გამართეს. იუსტიციის სახლთან შეკრებილებმა ქვეყნის ოკუპაცია კიდევ ერთხელ გააპროტესტეს არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის ოჯახისთვის გადაცემა და ხელისუფლებისგან ქმედითი ღონისძიებების განხორციელება მოითხოვეს. აქციის მონაწილეები ანტისაოკუპაციო ღონისძიებების გამართვას პერმანენტულად გეგმავენ. ჩვენი მოთხოვნა არის უპირველეს ყოვლისა დავამარცხოთ საქართველოსში ოკუპაცია. რუსეთის წინააღმდეგ გავერთიანდეთ. აქედან გამომდინარე, რამოდენიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები მოუწოდებ ნებისმიერი ჯგუფის წარმომადგენლებს, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია საქართველოს გადარჩენა და ეროვნულობა შემოგვიერთდნენ და ერთად გავაპროტესტოთ და დავძლიოთ საქართველოს ოკუპაცია. აქ ვიმყოფებით 6 პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, აქ ვიმყოფებით არასამთავრობო ორგანიზაციები და ჩვენ ვაპირებთ ბრძოლას ოკუპაციის წინააღმდეგ. ჩვენ არ დაუშვებთ ჩვენს ქვეყანაში დაბრუნდეს რუსული ჩექმა და ჩვენ არ დაუშვებთ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას მიადგეს რაიმე სახის ზიანი. ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება და მათ შორის არჩილ ტატუნაშვილის საქმე ამ საკითხებზე ბრიუსელში ვიზიტად ყოფმა საქართველოს პრეზიდენტმა ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელთან ფედერიკა მოგერინისთან ისაუბრა. საუბარი შეხვდა გასულ წელს ხუთშაბათში იგი გაუთხო ზორიას მკვლელობასაც თამარ წიგრაური შეხვედრისა და პრეზიდენტის ვიზიტის დეტალებით. არჩილ ტატუნაშვილის საქმე ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ყურადღება გამახვილდა საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილისა და ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის უშიშროებისა და საგარეო საქმეთა პოლიტიკის საკითხებში ფედერიკა მოგერინის შეხვედრაზე, როგორც ქართულმა მხარემ შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩვენთან განაცხადა, ფედერიკა მოგერინიმ აღშფოთება გამოთქვა იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს არჩილ ტატუნაშვილის საქმესთან მიმართებაში, ასევე მან დატყობნა გამოთქვა ჩაერთოს ამ საქმესთან დაკავშირებით მიმდინარე პროცესებში. ბუნებრივია ამ შეხვედრაზე ასევე ისაუბრეს ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი ვითარება, ასევე რუსეთის აგრესიული პოლიტიკა და ასევე შეხვედრაზე ისაუბრეს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებზე და ბუნებრივია ყურადღება გამახვილდა იმ თანამშრომლობაზე, რომელიც ამ დრომდე აქამდე არსებობს ევროკავშირთან და ამ თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივებზე. ძალიან პოზიტიურად შეფასდა ის დინამიკა რაც და ის პროცესები, რაც საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებში არსებობს, საუბარი შეეხება ბუნებრივია ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციას და კონკრეტულად ბატონი ტატუნაშვილის ტრაგიკული გარდაცვალების თემატიკას. ქალბატონმა მოგერინიმ სრულად გაიზიარა ის მწუხარება და ასევე აღშფოთება საკითხთან მიმართებით და გამოხატა მზაობა ჩართულობის ამ პროცესებში. საქართველოს პრეზიდენტის ბრიუსელში ყოფნის დროს და ევროკომისიის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ, რომელიც გუშინ შედგა ჟან-კლოდ იუნკერთან, მხარეები შეთანხმდნენ, რომ ევროკავშირი შეიქმნება ევროკავშირის საქართველოს ახალი უმაღლესი დონის თანამშრომლობის ფორმატი, როგორც ქართული დელეგაცია ამბობს, ეს იქნება ფორმატი, რომლის ფარგლებშიც კიდევ უფრო გაღრმავდება სექტორული თანამშრომლობა ევროკავშირთან. საქართველოს მთავრობამ დააყენა წინადადება სოცირების საბჭოზე სექტორული მიმართულებით ინტეგრაციის გაღრმავების შესახებ. ეს წინადადება განხილულ იქნა დახურულ ფორმატში, შემდეგ გაიმართა მოლაპარაკებები და გუშინ პრეზიდენტმა მიიღო დასტური, რომ საქართველოს შეძლებს გააღრმავოს დარგობრივი თანამშრომლობა. აბსოლუტურად ყველა სფეროში მოგცემს პირდაპირ სექტორალური თანამშრომლობის საშუალებას და შესაბამისად ევროკავშირის შესაბამის სტრუქტურებთან, შესაბამის კომისრებთან უშუალო ურთიერთობის შესაძლებლობას. ყოველივე ეს იქნება უშუალოდ პრეზიდენტ იუნკერის მეთვალყურეობის ქვეშ ევროკავშირის მხრიდან და განსაკუთრებით დააჩქარებს ჩვენი ევროპული ინტეგრაციის ტემპებს. როგორც უკვე გითხარით, სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა შეხვედრა ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელთან. ამ წუთებში კი გიორგი მარგველაშვილი ხვდება უკვე ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალურ მდივანს. უკვე ამის შემდეგ გიორგი მარგველაშვილი ეწევა ლუვენის უნივერსიტეტსაც.
თამარ ციკლაური საუბრობდა ბრიუსელიდან. თემრილან მაჩალიკაშვილის ცხედარზე ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნად დღეს გახდება ცნობილი დასკვნას დამოუკიდებელი ექსპერტი მაია ნიგოლეიშვილი გაეცნობა. პარალელურად დღეს თბილისში ჩამოსვლას აპირებს მალხაზ მაჩალიკაშვილის საქმის სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით. ადვოკატის ინფორმაციით კი დაცვის მხარეს უარი ეთქვა საქმის მასალების გაცნობაზე. გიორგი კობერიძე ჩაგვერთვება თემის დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში გიორგი გისმით. დიახ, დაახლოებით 1 საათში აპირებს მაია ნიკოლეიშვილი მივიდეს სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ბიუროში და გაეცნოს საბოლოო დასკვნას, რომელიც თემრილან მაჩალიკაშვილის ცხედარზე ჩატარდა. სწორედ ამის დოკუმენტის გაცნობის შემდეგ გადაწყვეტს მაია ნიკოლეიშვილი მოაწეროს თუ არა მას ხელი, როგორც ექსპერტი ამბობს, სწორედ ამ დასკვნას უნდა დაედგინა თემრილან მაჩალიკაშვილის გარდაცვალების მიზეზი და ასევე ტრაექტორია. სხვა დანარჩენი დეტალური გამოკვლევა და ასევე დეტალური დასკვნა უკვე მოგვიანებით გახდება ცნობილი. რაც შეეხება მალხაზ მაჩალიკაშვილის თბილისში ჩამოსვლას, ამას ადასტურებს მალხაზ მაჩალიკაშვილი. ეს ეხება თემრილან მაჩალიკაშვილის საკითხთან დაკავშირებით სამართლებრივ პროცედურებს, თუმცა მანამდე სატელევიზიო კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებს. ადვოკატის ინფორმაციით მაჩალიკაშვილების ოჯახის მოთხოვნა ამ ეტაპზე დაკმაყოფილებული არ არის. თემრილან მაჩალიკაშვილს არ აქვს დაზარალებული სტატუსი მინიჭებული და ასევე მაჩალიკაშვილების ოჯახისთვის საქმის მასალები არ გადაუციათ. ამის დოკუმენტალური გაფორმება, თორე თქმით ეს ყველაფერი უკვე თქვი, სიკვდილის მიზეზი რაც იყო, ხა ცეცხლსასროლი დაზიანება იყო, რომელიც შემდეგ უკვე საავადმყოფოში ყოფნის შემდეგ დაიღუპა ეს ახალგაზრდა, მიმართულება წინიდან უკან იყო, ეს ყველაფერი დადგენილი დაიწერება ოფიციალურად და რაღაც გამოძიებას თავისი ეტაპები აქვს, სანამ ეს დასკვნა არ იქნებოდა, პოზებზე ვეღარ იქნებოდა საუბარი. თემრილან მაჩალიკაშვილი გასული წლის 26 დეკემბერს ბანკში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს თავის არეში დაჭრეს. დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში ის მართვით სუნთქვაზე იმყოფებოდა. 10 იანვარს გარდაიცვალა, რის შემდეგაც მას სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ბიუროში ჩაუტარდა ექსპერტიზა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით ის ბრალდებული იყო ტერორიზმში დახმარებისთვის კონკრეტული პირების მიმართ და უსაფრთხოების სამსახურმა გაავრცელა კადრები, სადაც აღბეჭდილია თემრილან მაჩალიკაშვილი და ასევე გამოძიების ინფორმაციით ერთ-ერთი პირი, რომელიც გაბრიელ საოლსის ქუჩაზე ჩატარებული სპეცოპერაციის დროს იქნა ლიკვიდირებული და ისიც ასევე ტერორიზმში იყო ბრალდებული. ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით მის მაჩალიკაშვილის მიმართ გასვლა განხორციელდა მას შემდეგ, რაც ის აპირებდა შეერაღებული წინააღმდეგობის გაწევას, კონკრეტულად კი ხელყუმბარით, თუმცა მაჩალიკაშვილების ოჯახი ამბობს, რომ ეს არ იყო ხელყუმბარი და მას ხელში მობილური ტელეფონი ეჭირა. მადლობთ გიორგი კობერიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება 7 წლის ბავშვი, რომელიც ბიზნეს ცენტრ მოზაიკაში მეოთხე სართულიდან გადმოვარდა. ექიმის ინფორმაციით პაციენტის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა, მას აღენიშნება მრავლობითი დაზიანება და ამ დრომდე რჩება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში. ის მუდმივი დაკვირვების ქვეშაა. ამ ეტაპზე მდგომარეობა ჩრება სტაბილურად მძიმე, იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, საჭიროებს მუდმივ მონიტორინგს ღვიძლის დაზიანების გამო. ბოლო კვლევით დინამიკა შეცვლილი არ არის. სახელმწიფომ ქართველი და უცხოელი სპეციალისტების ჩართულობით აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის სტრატეგია და სამოქმედო პროგრამა შეიმუშავა. პროგრამის მიზანი აზიური ფაროსანას მართვა, მისი პოპულაციის შემცირება და სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაზიანების და მიყენებული ზარალის მინიმუმამდე დაყვანა. სახელმწიფო მამნებლის წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებებს ახორციელებს სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ტერიტორიებზე, ასევე კერძო სავარგულებზე, სადაც აუცილებელია სპეციალიზებული ტექნიკის გამოყენება. სოფლის მეურნეობის მინისტრმა დღევანდელ პრეზენტაციაზე 2018 წელს განსახორციელებელ ღონისძიებებს დეტალურად ისაუბრა. პირველი ვახდენთ კომუნიკაციას, ვახდენთ მონიტორინგს და ამ მონიტორინგზე დაფუძნებით ჩვენ ვატარებთ კონტროლის ღონისძიებებს. ეს გულისხმობს ერთის მხრივ სახელმწიფოს ჩართულობას და სახელმწიფო ამისთვის არის სრულად მზად, როცა ეროვნული სააგენტო გადაიარაღდა მთლიანად, გაიზარდა შესაძლებლობები ჩვენი ფიტოსანიტარული სამსახურის და ამავე დროს მოსახლეობა ერთვება პარალელურად ჩვენ სპეციალისტებთან, ჩვენ საველე თანამშრომლებთან ერთად იმისთვის, რომ ერთობლივი ძალებით ჩვენ შევძლოთ მოსავლის გადარჩენა.
დღეს 5 საათიდან თბილისში ძლიერი ქარია მოსაოდნელი გარემოს ეროვნული სააგენტო მოსახლეობას აფრთხილებს ძლიერი ქარის შემთხვევაში მოერიდონ ხეების, მსუბუქი კონსტრუქციების და სამშენებლო მოედნების სიახლოვეს ყოფნას. ძლიერი ქარის შესუსტება ხვალიდან არის ნავარაუდები, რაც შეეხება დანარჩენ საქართველოს ნალექის გამო მდინარეებში წყლის ნაკადია მომატებული, ასევე უამინდობის გამო ზღვის სანაპიროზე შტორმია მოსაოდნელი. სიჩქარე ქალაქის შიგაუბნებში დაახლოებით 20-25 მეტრწამის ფარგლებში იქნება, გარეუბნებში არ არის გამორიცხული მიაღწიოს 30 მეტრწამს. ანუ 20-25 მეტრწამი არსებული საერთაშორისო კლასიფიკაციით განეკუთვნება ძლიერი ქარის კატეგორია. მოვერიდოთ მაღალ ხეებთან განსაკუთრებით არამდგრადი ხეები ბევრი არის ქალაქის ტერიტორიაზე, მანქანებს ნუ დავაყენებთ უშუალოდ მათ სიახლოვეს, მოვერიდოთ ტროტუარებზე სიარულს მაღალ სართულიანი კორპუსების გასწვრივ, რომ რამე ნივთი არ ჩამოვარდეს და არ დაგვიზიანოს ჯანმრთელობა. თბილისის მერია ბოტანიკური ბაღის კიდევ უფრო მეტად ათვისების იდეით გამოდის და ახალ პროექტზე მუშაობას იწყებს. ზავგის ისხლის ხეობის მიმდებარედ ბოტანიკურ ბაღში საფეხმავლო და ველობილიკების გაკეთება და სათავგადასავლო და ვიზიტორთა ცენტრის მოწყობა იგეგმება. ბოტანიკური ბაღის დირექტორთან ადგილი დღეს თბილისის მერმა დაათვალიერა. კახა კალაზის განცხადებით, პროექტის განხორციელება ხელს შეუწყობს ბაღის პოტენციალის კიდევ უფრო მეტად გაზრდას და ვიზიტორთა რაოდენობაზე იქონიებს გავლენას. ბოტანიკური ბაღის დირექტორის თქმით, არაა გამორჩეული პროექტის განხორციელების შედეგად ბოტანიკური ბაღის ტერიტორია 4 ჰექტარით გაიზარდოს, ხოლო სათავგადასავლო ტურისტულ მარშრუტის სიგრძე 5 კილომეტრს გადააჭარბოს. ბოტანიკურ ბაღში ახალი პროექტი სრულად სავარაუდოდ 2 წელში დასრულდება, თუმცა ბაღის ხელმძღვანელი არ გამორიცხავს, რომ პირველი ვიზიტორები ახალ ბილიკებზე წელსვე მიიღონ. პროექტს სრულად ფონდი ქართულ დააფინანსებს. ბევრი განვითარებული ქალაქი ინატრებდა ასეთ ადგილს ქალაქის ცენტრში. თუმცა ჩვენ მგონია რომ გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ ეს კიდევ უფრო მეტად გამოვიყენოთ, გავხადოთ მიზიდულობის ცენტრი. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანია ველომოყვარულები და ამ პროექტის განხორციელებით მათ ექნება შესაძლებლობა ქალაქის ცენტრში, ულამაზეს ხეობაში, ულამაზეს ადგილზე ველოსიპედით გაიარონ ეს ძალიან გრძელი დაახლოებით 4 კილომეტრი ცოტა მეტი იქნება ეს ველობილიკი. ბოტანიკური ბაღისთვის ეს იქნება ალტერნატიული შემოსასვლელი, ახალი ტერიტორია, რომელიც დამატებით სიცოცხლეს მისცემს ბოტანიკურ ბაღს და პლუს გაზრდის ვიზიტორთა რაოდენობას და გაზრდის შემოსავლებს. კოჭრის გზატკეცილიდან იქნება ჩასასვლელი და საფეხმავლო ბილიკებით და მათ შორის შესაძლებელია ელექტრომობილის ბილიკით იგი დაუკავშირდეს ბაღის ცენტრალურ მარშრუტს. თქვენ იცით რომ ბაღთან დაკავშირება მეტნაკლებად გართულებულია, ამიტომ ეს იქნება კიდევ ერთი შესაძლებლობა ბოტანიკური ბაღისთვის მიიღოს ვიზიტორები. ფონდი დააფინანსებს სრულად აღნიშნულ ველობილიკს და საფეხმავლო ბილიკის მოწყობას, რაც ერთი საკმაოდ გაზრდის ბაღის ტურისტულ პოტენციალს შესაძლებლობას გაუჩენს თბილისელებს და დედაქალაქის სტუმრებს სპორტულად და აქტიურად მიიღონ ის ასე ვთქვათ სიკეთეები, რაც გააჩნია ბაღს და ისვენონ აქ. ამ მომენტში მიმდინარეობს პროექტირება, საუბარი არის რამდენიმე მილიონზე, რაც დაზუსტდება უახლოეს მომავალში. ალგეთის საწვრთნელ ბაზაზე M240 ბიტყვი ამფრქვევის მოვლა შენახვის და ექსპლუატაციის კურსის საკვალიფიკაციო სროლები დასრულდა. კურსდამთავრებული სამხედროები თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის ფარგლებში უკვე სხვა ჯარისკაცებს მოამზადებენ. ორკვირიან მომზადება საქართველოს შეერაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფის 36 სამხედრო მოსამსახურე გადიოდა. მათ ამერიკული ტყვი ამფრქვევის ტაქტიკურ-ტექნიკური მახასიათებლები, მოვლა შენახვის და უსაფრთხოების წესები, ასევე შეფერხების და მისი აღმოფხრის პრინციპები შეისწავლეს. საწყის საბრძოლო ცენტრში ჩატარდა სწავლება ამერიკული წარმოების M240B-ს ტყვი ამფრქვევზე. აღნიშნული სწავლება არის ეფექტური და აღნიშნული სწავლების შემდეგ ქვედანაყოფებში M240-ის ტყვი ამფრქვევი ჩაანაცვლეს საბჭოური წარმოების ტყვი ამფრქვევებს. კურსზე იყვნენ ჩარიცხულები სხვადასხვა ქვედანაყოფიდან 36 სამხედრო მოსამსახურე. სწავლება იყო ეფექტური. 36-ვე სამხედრო მოსამსახურემ წარმატებით დაასრულა ეს კურსი. ლეიბორისტული პარტია კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციას დიდი ოდენობით საწვავის არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს. კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი ნიკა ვარდაშვილი დღეს გამართულ ბრიფინგზე სიმბოლურად საწვავის 20 ლიტრიანი ავზით გამოცხადდა. კახეთის სამხარეო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ნინო ოდიაშვილი გააცხადებს, რომ ლიმიტი არ გაზრდილა და თანხის ზრდა საწვავის ტარიფების ზრდას უკავშირდება.
წელს კახეთის გუბერნიამ შეისყიდა 80,000 ლარის საწვავით. არ ვიცი სად უნდა იაროს ამდენი კახეთის გუბერნატორმა. შეიძლება სხვა რამეში გამოიყენოს. ან მოიპაროს ის ბენზინი, ან გაყიდოს და ან მისი უფროსი ხეგლეჯიასავით გადაწვას რომელიმე ბაზრობა და აი ორივე შემთხვევაში გამოადგება. ანეგლის განვითარების კონსორციუმსა და მეცნიერებათა აკადემიას შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმს ხელი კონსორციუმის დამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ და მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა გიორგი კვესიდაძემ მოაწერეს. მხარეები შეთანხმდნენ, რომ ერთობლივი ძალებით შექმნიან სამუშაო ჯგუფს, რომელიც მხარეთა დამატებითი შეთანხმების შესაბამისად იმუშავებს ანეგლის ღრმაწლოვან პორტთან დაკავშირებულ საკითხებზე. მეცნიერები პროექტში ძირითადად ტექნიკური მიმართულებებით ჩაერთვებიან. ანეგლის კონსორციუმის დამფუძნებელმა აკადემიის წევრებს პროექტის შესახებ დაწვრილებითი ინფორმაცია მიაწოდა. რაც შეეხება ეკოლოგიას, ნიადაგს, რაც შეეხება წყალს, რაც შეეხება სხვა თუნდაც პოლიტიკურ საკითხებს, რასაკვირველია მეცნიერებათა აკადემია შესანიშნავი მრჩეველია და მონაწილე ამ საკითხებში. აი ამას ეძღვნება ეს დღევანდელი მემორანდუმი. ჩამოვაყალიბებთ სამუშაო ჯგუფს აკადემიასთან ერთად, სადაც იქნებიან ასე ტექნიკური, ძირითადად ტექნიკური მიმართულებით და გაუზიარებთ ერთმანეთს ასე ვთქვათ ამ პორტის მშენებლობის, ანაგლის პორტის მშენებლობის მიმდინარეობას, ტექნიკურ მონაცემებს, ასევე ავიღებთ რჩევებს მათგან და შესაძლებლად გავიზიარებთ ამ რჩევებს უკვე ჩვენი მშენებლობის პროცესში. მცირე და საშუალო საწარმოების კვლევის შედეგების პრეზენტაცია გაიმართა ნატოს და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრში. პროექტის ფარგლებში საქართველოს მოსახლეობა და მეწარმეები გამოიკითხნენ და შექმნა პლატფორმა ბიზნესის ხელშეწყობისთვის. კვლევის მიზანი სამოქალაქო საზოგადოების როლის გაზრდა, ასევე მცირე და საშუალო საწარმოების ევროკავშირის ერთიან ბაზარზე წვდომისთვის მოსამზადებელი სამუშაოების ჩატარება. პროექტი არასამთავრობო ორგანიზაციების და კვლევითი ცენტრების კონსორციუმის მიერ აღმოსავლეთ ევროპის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელობით რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. პროექტი რამოდენიმე მნიშვნელოვან აქტივობას გულისხმობს, მათ შორის ერთ-ერთი პირველი, რომელიც უკვე ჩატარდა და რომლის შედეგების პრეზენტაციაც გახლავთ დღეს, არის კვლევა მცირე და საშუალო საწარმოებისა და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების. კვლევა განხორციელდა 9 რეგიონსა და ავტონომიურ რესპუბლიკაში, მთელი საქართველო დავფარეთ. ცხეთა სტეფანწმინდა ლარსის საავტომობილო გზაზე 6 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ამ გზის მეშვეობით სტეფანწმინდა და მთლიან ტყაზბეგის მუნიციპალიტეტი საქართველოს ცენტრს და რეგიონებს უკავშირდება. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 6 მილიონი ლარით ფინანსდება. მიმდინარე სამუშაოები დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრმა ზურაბ ალავიძემ დაათვალიერა. აზერბაიჯანის შეერაღებული ძალები 12-17 მარტს ფართომასშტაბიან სამხედრო წვრთნებს ჩაატარებენ. სწავლებაში 25,000-მდე სამხედრო მიიღებს მონაწილეობას. ასევე ჩართული იქნება 250 ერთეული ტანკი და ჯავშან ტექნიკა, ასევე 1000-მდე სარაკეტო საარტილერიო დანადგარი. ამის შესახებ ინფორმაციას აზერბაიჯანის თავდაცვის უწყება ავრცელებს. წვრთნების დროს სამხედროები იერიშის მოგერიების მოწინააღმდეგისთვის ცეცხლის გახსნის, ასევე საფასხო დარტყმების მიყენების უნარებს დაამუშავებენ. სწავლება რთულ რელიეფურ პირობებში მთიან მხარეში ჩატარდება. ავღანეთის დედაქალაქ ქაბულში აფეთქებისას 7 ადამიანი დაიღუპა, არიან დაშავებულებიც. ინფორმაციას ამის შესახებ საინფორმაციო სააგენტო როიტერი ავრცელებს. გარდაცვლილთა შორის ერთი სამართალდამცველია. გავრცელებული ინფორმაციით აფეთქება თვითმკვლელმა ტერორისტმა შიიტური მეჩეთის სიახლოვეს განახორციელა, სადაც 1995 წელს მოკლული პოლიტიკური ლიდერის ხსოვნის პატივსაცემად ღონისძიება მიმდინარეობდა. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტი ბარაკ ობამა ამერიკულ კომპანია Netflix-თან მომავალ თანამშრომლობაზე მოლაპარაკებებს აწარმოებს. როგორც ამერიკული მედია წერს, ამერიკის შეერთებული შტატების 54 პრეზიდენტი და მისი მეუღლე მიშელ ობამა Netflix-ის შოუს წაიყვანენ. გადაცემის თემები მრავალფეროვანი იქნება, მათ შორის საუბარი შეეხება სოციალურ პრობლემებს, ჯანდაცვას, კლიმატურ ცვლილებებს, ემიგრაციას, ასევე კვების საკითხებსა და ბავშვთა უფლებებს. ამ ორ უკანასკნელ საკითხზე მიშელ ობამა წლების განმავლობაში მუშაობდა. მისი როგორც პირველი ლედის კამპანიაც ხშირად ქალთა და ბავშვთა მდგომარეობას და უფლებებს ეძღვნებოდა. 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტი პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. დღეს საქართველოს კულტურის და სპორტის მინისტრმა და ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორმა წარადგინეს. პრეზენტაციაზე პროექტის კონცეფციაზე, განხორციელებულ და დაგეგმილ ლიტერატურულ პროგრამაზე ისაუბრეს. წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორის მედია მეტრეველის თქმით, კონკურსში გამარჯვებული პროექტის ავტორი გია ბოხუას სტუდია, ანიმაციური კლიპის კონცეფციის ავტორი კი მწერალი აკა მორჩილაძე. როგორც მეტრეველმა აღნიშნა, ღონისძიებები გერმანიაში 29 ქალაქში დაიგეგმა
გეგმა და საქართველოს 300-ზე მეტ ახალ თარგმანს წარადგენს. დღეს ყურადღება მარტის თვეში დაგეგმილ ღონისძიებებზეც გაამახვილეს. მიმდინარე თვეში 7 გერმანულ ენოვან ქალაქში 27 ქართველი თანამედროვე და კლასიკოსი ავტორის 50 ლიტერატურული ღონისძიება გაიმართება. პროექტი გახლავთ ძალიან ინტენსიური, ძალიან მრავალფეროვანი ლიტერატურული პროგრამა, ძალიან ინტენსიური და მრავალფეროვანი კულტურული პროგრამა. თავად წიგნის ბაზრობის ტერიტორიაზე ჩვენ რამოდენიმე პავილიონში ვიქნებით წარმოდგენილი, როგორც ძირითად პავილიონში, რომელიც საპატიო სტუმარ ქვეყანას ეთმობა ისე ეროვნული სტენდის სახით, რამოდენიმე სტენდი ექნება გაუმცემელთა ასოციაციას, ჩვენ ვიქნებით ასევე ტურიზმის სააგენტოს სტენდით წარმოდგენილები, ვიქნებით აუცილებლად საგანმანათლებლო პროგრამების პავილიონში, ინოვაციების პავილიონში. ძალიან ბევრ ქართველ ავტორს მიეცემა საშუალება გერმანელი მკითხველის წინაშე წარდგეს, ცალკეა საუბარი ძალიან მასშტაბურ კულტურულ პროგრამაზე და წიგნის ცენტრის მთავარი ამოცანა ამ კუთხით მაინც არის გერმანული აუდიტორიის წინაშე ქართული ლიტერატურის ყველაზე საინტერესო და ესეც სახასიათო კუთხით წარდგენა. პორტუგალოსნები რუსეთის წინააღმდეგ მილტონ ჰეგის გუნდი ხვალ კრასნოდარში რუსეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. ორივე ნაკრებმა მატჩის წინა კაპიტნის ვარჯიში რამდენიმე საათის წინ დაასრულა. 2018 წლის რაგბი ევროპის ჩემპიონატის მესამე ტურის შემდეგ საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები 3 მოგებით ჯგუფის ლიდერია. რაც შეეხება რუსებს, მათ 3 შეხვედრაში მხოლოდ 1 მატჩის მოგება ბელგიასთან შეძლეს. საქართველოსა და რუსეთს შორის ეს 22 დაპირისპირება და ურთიერთ შეხვედრებში პორტუგალოსნები დიდი უპირატესობით ლიდერობენ. რუსეთ-საქართველოს მატჩი ხვალ კრასნოდარში თბილისის დროით 16 საათზე დაიწყება. მზადები ძალიან ყვაყოფილი ვარ, კარგად ჩაიარა ყველაფერმა, თქვენც ახლა ნახეთ, ბოლო ვარჯიშმა ჩვენივრად ჩაიარა და რავი, მზათა ვარ თამაშისთვის. უკლებლი ყველა მოთამაშე მზადყოფნაშია, ველოდებით ხვალინელ დღეს და დიდი იმედი მაქვს, რომ და დარწმუნებულები ვართ ბიჭები, რომ ხვალინდელი დღე წარმატებით ჩაივლის. ნაყოფიერი ერთი კვირა გამოგვივიდა. რაც შეეხება მცირეოდენ ცვლილებებს, აქ ჩვენ ყველა თამაშს განვიხილავთ, როგორც მოსამზადებელ ეტაპს, ამიტომ ცვლილებები არის ტაქტიკური, არის მცირე ტრავმებიდან გამომდინარეც, რა თქმა უნდა. ხვალინდელ თამაშს შეეხება მაქსიმალურად მობილიზებულები ვართ, მზად ვართ იმისთვის, რომ კარგი თამაში ვაჩვენოთ, თამაში მოვიგოთ და ქვეყანა გავახაროთ. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა ერთი ტივი ჯიზე შეგიძლიათ.